მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ C ჰეპატიტზე, რამდენად მნიშვნელოვანია დაავადების ადრეული დიაგნოსტიკა და როგორი მდგომარეობა დაავადების გავრცელების კუთხით დღეს საქართველოში. გადაცემის პირდაპირ ეთერში ჯანმრთელობის კვლევის კავშირის დირექტორი და ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვესაუბრება. მოგესალმებით ქალბატონო მაია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ გვითხრათ, რა დაავადება C ჰეპატიტი და შემდეგ უკვე მისი ასე ვთქვათ ადრეულ დიაგნოსტიკას და მის მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ. C ჰეპატიტი არის ვირუსული დაავადება, ინფექციური დაავადება. ვირუსი იჭრება ორგანიზმში და ძირითადად მისი სამიზნე ორგანოა ღვიძლი და იწვევს ქრონიკულ დაავადებას, რომელმაც წლების შემდეგ შეიძლება გამოიწვიოს ისეთი სერიოზული გართულებები, როგორიც არის ღვიძლის ციროზი და ღვიძლის კიბო. მის როგორ ვრცელდება, როგორია გავრცელების გზები, რამდენად მარტივია, ასე ვთქვათ, დღეს მისი გავრცელება? C ჰეპატიტი ძირითადად გადადის ეგრეთ წოდებული სისხლისმიერი გზით, რაშიც შედის როგორც უშუალო სისხლის გადასხმა, შეუმოწმებელი ვირუსით ინფიცირებული სისხლის გადასხმა, ასევე არასტერილური ინსტრუმენტების გამოყენება. ნუ აქედან გამომდინარე, ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფს წარმოადგენენ ინექციური ნარკოტიკების მომხმარებლები, რომლებიც გამოიყენებენ არასტერილურ ნემსებს და შპრიცებს, და ასევე სამწუხაროდ წამყვან გზად რჩება ჯერ კიდევ სამედიცინო მანიპულაციები, იქნება ეს სტომატოლოგიური სერვისები, თუ სხვა ინვაზიური პროცედურები, ანუ როცა კანის და ლორწოვანის მთლიანობა ირღვევა. და კიდევ ერთი პრობლემა, სადაც შეიძლება მოხდეს ინფიცირება, გახლავთ სილამაზის სალონები. კი ბატონო. ბოდიშვილი გავაგრძელებ ხოლმე, ადრევე შევწყვეტე. ასევე გადაცემა ხდება სქესობრივი გზით, თუმცა ძალიან დაბალია გადაცემის რისკი, 2-3%-ია სულ სქესობრივი გზით და შესაძლებელია ინფიცირებული ორსულიდან მის ახალშობილზე გადავიდეს ინფექცია. კი ბატონო. სიმპტომები როგორია, თუ აქვს თავიდან სიმპტომები და როგორ უნდა მივხვდე, რომ მაგალითად შესაძლოა C ჰეპატიტი მქონდეს და ამიტომ მაინც მიმართო დროულად ექიმს? და საინკუბაციო პერიოდი კიდევ საინტერესოა, რამდენ ხანს გრძელდება? პრობლემა ამ დაავადებისაც სწორედ ის არის, რომ სიმპტომები უმრავლეს შემთხვევაში არ აქვს, საერთოდ არავითარი, ან თუ აქვს, ზოგჯერ იმდენად არასპეციფიურია და ძნელად გვაფიქრებინებს ღვიძლთან დაკავშირებით, გვაეჭვებს, რომ ეჭვის მიტანა C ჰეპატიტზე ძალიან რთულია. მაგალითად შეიძლება ადამიანს ჰქონდეს საერთო სისუსტე, რაღაც ოდნავ სიმძიმის შეგრძნება მარჯვენა მხარეს, კუნთების და სახსრების ტკივილი, შეიძლება დაბალი სიცხეები, რაღაც ნევროლოგიური რაღაც სიმპტომები, უსვენრობა, დეპრესია. ყველაფერია შეიძლება გამოიწვიოს ვირუსმა. ანუ ყველაფერიას, როგორც ვთქვათ, ხვდებით, არ არის გინდა თუ არა ღვიძლთან ასოცირებული ადამიანების წარმოდგენაში და ამიტომ ისინი არ იტარებენ ამ დროს გამოკვლევას. და როგორც დავიწყე თავიდან, შემთხვევათა უმრავლესობაში აბსოლუტურად არავითარი სიმპტომი არ აქვთ და ძალიან დიდი ხანი გადის იქამდე, სანამ რამით გამოვლინდება ეს დაავადება. შეიძლება გავიდეს 10, 15 და 20 წელიც კი და ადამიანი ვერაფერს ვერ გრძნობდეს და პირველი სიმპტომები გაჩნდეს მაშინ, როცა უკვე არის ღვიძლის მძიმე დაზიანება, ციროზი. დიახ. გარდა ღვიძლისა, კიდევ რომელია, ასე ვთქვათ, ამ C ჰეპატიტის სამიზნე ორგანოები და რა ამ C ჰეპატიტი დაავადებულმა ადამიანებმა რა უნდა გაითვალისწინონ? როგორც წახამთქვი, შეიძლება სიმპტომები ძალიან მრავალფეროვანი იყოს, რაც შეიძლება შეეხება ორგანოებს. მაგალითად შეიძლება დაზიანდეს კანი და სხვადასხვა ტიპის გამონაყრები თმიდიოდეს C ჰეპატიტი, ასევე თირკმლის დაზიანება შეიძლება გამოიწვიოს ამ ინფექციამ. და ზოგადად ეს არ არის ის ვირუსი, რომელიც მხოლოდ ღვიძლში ცხოვრობს, ის მრავლდება მთელს ორგანიზმში და შეუძლია გამოიწვიოს სხვადასხვა ტიპის გამოვლინებები, როგორც ვთქვით. კი ბატონო, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ თავი დავიცვათ ამ დაავადებისგან? რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს? ჩვენ რაც შეგვიძლია, ის არის, რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოვიყენოთ არასტერილური ინსტრუმენტები, თუმცა მთლიანად ეს, რა თქმა უნდა, პაციენტ ადამიანზე არ არის დამოკიდებული და ეს გარკვეულწილად სამედიცინო დაწესებულებების თუ სალონების კეთილს ინდისიერებაზე ვართ დიდად დამოკიდებულები, როგორც მოქალაქეები. მაგრამ ნუ მინიმუმ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ თუ თქვათ ყავს ოჯახში ან ახლობლები ყავს C ჰეპატიტის ვირუსით ინფიცირებული, არ გამოვიყენოთ საერთო მაკრატელი ოჯახის პირობებში, საპარსი. და თუ ვიყენებთ თქვათ სამედიცინო მომსახურებას ან სალონს, მინიმუმ შეგვიძლია ზედაპირულად მაინც დავინტერესდეთ
რამდენად მოწესრიგებულია იქ სტერილიზაცია და დეზინფექციის სისტემა, თუმცა როგორც თქვი, ხშირად ეს მომხმარებელზე არ არის დამოკიდებული და ამას ვერ გააკონტროლებს. Да, вот პირველი იმ სიმპტომების შემთხვევაში, როგორც რომელიც თქვენ ახსენეთ წეღან, მაინც და მაინც ნუ ვიტყვით, რომ ეს შეიძლება ვირუსი იყოს და საჭირო ლაბორატორიული კვლევები უნდა ჩავიტაროთ სისხლზე ანალიზი, თუ ან როგორ ხდება უკვე ამის დიაგნოსტირება, მკურნალობა, აი ამაზეც რომ გვესაუბროთ. დიახ, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ნუ დაველოდებით სიმპტომებს. ჰეპატიტზე გამოკვლევა უნდა ჩაიტაროს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქემ პერიოდულად, საბედნიეროდ ეს უფასოა და ხელმისაწვდომია სამედიცინო დაწესებულებების უმრავლესობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით. ვინაიდან, რადგანაც ჩვენ ვცხოვრობთ C ჰეპატიტის მაღალი გავრცელების რეგიონში, როგორც იცით, კვლევა მაჩვენა, რომ მოსახლეობის 7% არის ამ ვირუსით ინფიცირებული საქართველოს მოსახლეობის, ამიტომ ნებისმიერი ადამიანი, მიუხედავად მისი რისკ ფაქტორებისა, მიუხედავად სიმპტომებისა, უნდა იქნას გამოკვლეული C ჰეპატიტზე პერიოდულად და ეს ნაბიჯი ყველა უნდა გადადგას, რაც სხვათაშორის საკმაოდ დიდი პრობლემაა დღეს ჩვენს ქვეყანაში. უნდა სულ მოუწოდებთ და დიდი მადლობა, რომ კიდევ ერთი შანსი მაქვს, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს და განსაკუთრებით ამჟამად ამ რეგიონში კარგი ფაქტია ის, რომ კურნალობა ხელმისაწვდომი გახდა აქაც, ანუ აღარ არის საჭირო თბილისში ჩასვლა ამ სერვისების მისაღება და ამიტომ მოსახლეობა მასიურად უნდა გამოიყენოს ეს შანსი. ეს ელიმინაციის პროგრამა, ხო, ამ პროგრამის ფარგლებში. და პრობლემებს აი რა მომენტში აწყდებოდით? ანუ არ მოდიოდნენ კვლევებზე, მოსახლეობა არ მოდის, მალავს ამ დაავადებას, თუ ანუ რასთან გვაქვს საქმე რეალურად? პრობლემები ორ ჯგუფად შეგვიძლია დავყოთ. ერთი, რომ ზოგადად გამოკვლევა არ უნდა ადამიანებს და მეორე გამოკვლეულებს, რატომღაც ეზარებათ მკურნალობის დაწყება. საქართველოში სამწუხაროდ 25000-მდე ადამიანია ისეთი, ვინც იცის, რომ C ჰეპატიტი აქვს და არ ერთვება პროგრამაში, არ ეწყებს მკურნალობას. მიზეზები ბევრი სხვადასხვა, ანუ ერთ-ერთი მიზეზი შედარებით ობიექტური ის არის, რომ მართალია მინიმალური, მაგრამ რაღაც გარკვეული თანაგადახდა აქვთ ლაბორატორიული გამოკვლევის კუთხით, თუმცა ამხრივ უმჯობესდება და უმჯობესდება სიტუაცია, ანუ ფასი ვარდება, იმიტომ რომ სახელმწიფო სულ უფრო და უფრო მეტს აფინანსებს. სოციალურად დაუცველებისთვის უფასოა, მაგრამ არის ისეთი მიზეზებიც, როგორიც არის დაუდევრობა, ზოგს ეზარება ცხოვრების წესის შეცვლა, იმიტომ რომ მკურნალობის პერიოდში უნდა მოიწეს რიგოს, არ მიიღოს ალკოჰოლი, ნარკოტიკები და ნუ აი ამ ნაბიჯის გადადგმა ბევრს უჭერს. ან უბრალოდ სიზარმაცე არ უნდა დაიწესო. და ან უბრალოდ რაღაც მარტივად სიზარმაცე, მაგრამ თავი ის არის, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ვინაიდან მათ არაფერი არ აწუხებთ, გონიათ რომ არაფერი არ ხდება მათ თავს და პრობლემა ზუსტად ის არის, რომ უძლი ამასობაში სერიოზულად ზიანდება და როცა შეაწუხებთ, უკვე საკმაოდ მძიმე სიტუაცია ხდება იქ. კი ბატონო, აი რატომ არის ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელი საქართველოში C ჰეპატიტის დაავადებულების? ეს შეიძლება დავაბრალოთ გარემო პირობებს, გარდა იმისა, რომ რაც თქვენ უკვე ახსენეთ, რომ არ სურთ მოსვლა და კვლევების ჩატარება. ეს საკვებს შეიძლება დავაბრალოთ, სასმელს, გასხვა გარემო პირობებს, თუ აი რა არის ამის მიზეზი, ერთ-ერთი მაღალი მაჩვენებელი? Ну, საკვებით და სასმელით ეს დაავადება არ გადადის, ამიტომ ამას ვერ დავაბრალებთ. თუმცა დაავადებულების, ანუ დაავადების პროცესში რამდენად მნიშვნელოვანია ოვანია სწორი ყובה, ანუ თუნდაც თამბაქოს არ მიღება ან ალკოჰოლის, რომ უფრო არ გართულდეს ეს. დიახ, ეს მართალია, ინფიცირებულებმა უნდა დაიცვან რეჟიმი და სხვათაშორის განკურნების შემდეგაც უნდა მაქსიმალურად დაიცვან რეჟიმი. პირველ რიგში რეჟიმში გულისხმობთ, რომ არ მიიღონ ალკოჰოლი, მიიღონ მინიმალური რაოდენობით, ვინაიდან ალკოჰოლი თავის მხრივ სერიოზულად აზიანებს ღვიძლს და შეუძლია ალკოჰოლსაც გამოიწვიოს ციროზი. და ნუკვებაც მეტნაკლებად ჯანსაღი კვება, მკაცრი დიეტა მათ არ ჭირდებათ და რა თქმა უნდა მოუწესრიგებელი კვებაც ერთ-ერთი რისკ ფაქტორია, რომ დაავადება პროგრესირება განიცადოს. მაგრამ თქვენს პირველ კითხვას დაუბრუნდები, რატომ არის საქართველოში ძალიან მაღალი გავრცელება? Ну, ერთ-ერთი მიზეზი სამწუხაროდ ის არის, რომ ინექციური ნარკოტიკების მოხმარების კუთხით ჩვენ ერთ-ერთ პირველ ადგილზე ვართ, ძალიან მაღალია გავრცელება. მეორე ის, რომ სამედიცინო სერვისებში ჯერ კიდევ მოვიკოჭლებთ ინფექციური კონტროლის თვალსაზრისით, თუმცა დიდი ნაწილი ინფიცირებულების 90-იან წლებშია ინფიცირებული, როდესაც მთლიანად მოშლილი იყო საავადმყოფოებში დეზინფექცია, სტერილიზაციის სისტემები და ბევრი იქიდან მოდის ინფიცირებული.
და აი ძირითადად ეს ორი მიზეზია წამყვანი, რატომაც და ჩვენს გარშემო ქვეყნებში, რუსეთში, უკრაინაში გავრცელებულია ეს ინფექცია და მიგრაციაც ხელს უწყობს. ეს დაავადება უფრო მეტად, როგორც თქვენ ახსენეთ, შემორჩენილია ეგრეთ წოდებული 90-იანი წლებიდან. თუ ახალი კერები რამდენად ბევრი არის, ანუ ახალი გავრცელებული დაავადება რამდენად? კი, ანუ რამდენად დღესაც გრძელდება ინფიცირება. ნუ ეხა 2015-დან რაც ეს პროგრამა დაიწყო, ელიმინაციის პროგრამა, რომელიც არამხოლოდ მკურნალობას ითვალისწინებს, არამედ პრევენციასაც, გარკვეულწილად რაღაც ზომები გამკაცრდა, მაგალითად სტომატოლოგიური კლინიკებისთვის, სალონებისთვის და უსაფრთხო სისხლის მხრივ ძალიან დიდი კონტროლი. ამიტომ უმჯობესდება მდგომარეობა, თუმცა სამწუხაროდ ახალი შემთხვევები ისევ არის. შემცირებადი ტენდენციით, მაგრამ ახალი შემთხვევები ჯერ კიდევ ისევ გრძელდება. თუმცა, რა თქმა უნდა, 90-იან წლებში ყველაზე მასიურად მოხდა. ბევრად შემცირებულია, ალბათ 90-იან წლებთან შედარებით. გავრცელება. კი ბატონო, რაც შეეხება მკურნალობას, მკურნალობა როგორ და რამდენ ხანს გრძელდება? რა ერთმა დაავადებულმა ადამიანმა რა პერიოდულობით შეიძლება იმკურნალოს? ეს მუდმივად, ასე ვთქვათ, მკურნალობის პროცესში უნდა იყოს, თუ რაღაც გარკვეული პერიოდი არის? თუ რა თქმა უნდა მიყვება ექიმს, ასე ვთქვათ, ეს პაციენტი და დროულად ჩაიტარებს ყველა იმ კვლევებს, მიიღებს იმ ანტიბიოტიკებს, აი იმ ყველაფერს, რასაც ეტყვის ექიმი, თუ ეს მკურნალობა გრძელდება, კონკრეტული მოჭრილი კურსია, რომლის შესახებაც პაციენტმა იცის მკურნალობის დაწყებამდე ზუსტად რა ხანგრძლივობით დაენიშნება მას მკურნალობა. ეს დგინდება სხვადასხვა გამოკვლევებით, დამოკიდებულია დაავადების სტადიაზე, ვირუსის ტიპსა და სხვადასხვა ფაქტორებზე, რა ტიპის მკურნალობის შერჩევა მოხდება პაციენტისთვის. ეს ხდება აი ეგრეთ წოდებული ელიმინაციის პროგრამის სერვის ცენტრებში, რომელიც, როგორც თქვი, უკვე აქაც შესაძლებელია და ხელმისაწვდომი გახდა საბედნიეროდ. და პაციენტის მკურნალობის ხანგრძლივობა 3-დან 6 თვემდეა. მინიმალურია 3 თვე, როგორც თქვით, მაქსიმალურია 6 თვე, მაგრამ თავიდანვე უკვე დადგენილია, რომ პაციენტი იწყებს მკურნალობას, ზუსტად იცის, რამდენიხნიანი მკურნალობა ჭირდება და პარალელურად გარკვეული კვლევები ტარდება იმისთვის, რომ შეფასდეს მკურნალობის ეფექტურობა და თუ რაღაც გვერდითი მოვლენებია, ეს არ გაიპაროს, თუმცა გვერდითი მოვლენები უკიდურესად იშვიათია საბედნიეროდ. კი ბატონო, შეიძლება ვთქვათ, რომ ახლა უკვე ცეჰეპატიტი განკურნებადია? თვალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცეჰეპატიტი განკურნებადია. აქვე მინდა პაციენტებს ვუთხრა, რომ არასწორ ტერმინს ხმარობენ ხშირად და გონიათ, რომ ვირუსი იყინება, ჩერდება. ეს ასე არ არის. ვირუსი თუ ექიმი ეუბნება, რომ განიკურნა, ანალიზები ამას ამბობს, ესე იგი ეს ნიშნავს სრულ განკურნებას. უბრალოდ შეცდომის საფუძველს ისქმნის, რომ პირველადი სტრაფი ტესტი, რომელიც უბრალოდ ადგენს ანტისხეულებს, განკურნებულებსაც მთელი ცხოვრება დადებით საჩვენებს, ეს არ ნიშნავს ინფექციას, როგორც წითურა რომ გადავიტანოთ, იგივენაირი ანალიზი შეიძლება დადებითი მივიღოთ და ნუ ეგონებათ, რომ ეს ნიშნავს, რომ კვლავ ინფექცია აქვთ. განკურნება ნიშნავს ნამდვილად განკურნებას. კი ბატონო, ძალიან კარგი. ხა ბატონო მაია, ჩვენი საეთერო დრო თითქმის იწურება და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ. რამდენიმე რჩევა რომ მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც უკვე განიკურნა იმ ადამიანამ დაავადებისგან, როგორ უნდა მოიქცენ, რა აუცილებელი წესები უნდა დაიცვან იმისათვის, რომ არ განუმეორდეთ იგივე დაავადება? Ну, პირველ რიგში მართალი გზანდებით, ეს დაავადება არ იწვევს არ იმუნიტეტს და შესაძლებელია, რომ თავიდან დაინფიცირდნენ. როგორც ერთხელ უკვე ახსენეთ, უნდა მაქსიმალურად იზრუნონ იმაზე, რომ არასტერილური ინსტრუმენტები არ გამოიყენონ, თუმცა მათ წინაშე პასუხისგებლობა სახელმწიფოს აკისრია, რომ იმდენად შექმნას ისეთი გარემო, რომ მათი ხელახლა ინფიცირება არ მოხდეს. და რაც შეეხება რეჟიმს, უნდა დაიმახსოვრონ, რომ არაფრით არ შეიძლება ალკოჰოლის ჭარბი მიღება მიუხედავად განკურნებისა. ეს დიდი პრობლემა გვაქვს და ყოველთვის ვიმეორებ ამას, იმიტომ რომ ხშირად განკურნებას აღნიშნავენ ალკოჰოლის მიღებით და აგრძელებენ ამას და ეს მათი ღვიძლისთვის კატასტროფაა და წამლის მიღება და ვირუსის თავიდან მოშორება არ არის საკმარისი და არამც და არამც არ უნდა გააგრძელონ ალკოჰოლის ჭარბად მოხმარება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო რჩევებისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. მე კიდე ჩვენს სმენასა და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ ცეჰეპატიტზე ვსაუბრობდით და გადაცემაში ჩვენი სტუმარი იყო ექიმი ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი. მადლობა ქალ ბატონო მაია გადაცემაში სტუმრობისათვის. დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ხუთშაბათ შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.